სიყო ამათიო და წლის წინა. სიყვარულის თემაზე გამოცხადებულ მხატვართა ერთ-ერთ დახურულ კონკურსში პირველი პრემია ამ უბრალო ნახატმა დაიმსახურა. მასში სიმბოლურად ყველაზე კარგად იყო გამოხატული სიყვარული. აღმოჩნდა, რომ ნახატის ავტორია არა მხატვარი, არამედ ფეხბურთელი მიხეილ მესხი. მართლაც უცნაურია მიხეილ მესხის სიყვარული ბურთისა. ეს სიყვარული მაშინ ჩაისახა, როცა პატარა მიშამ ფეხი აიდგა და არგანელებულად დღემდე, როცა მესხი მსოფლიოს ერთ-ერთი აღიარებული ოსტატია. გუშინდელი მითახსოვს მიხეილს 1955 წლის გვიანი შემოდგომის ეს დღე. იგი პირველად გამოვიდა თბილისის დინამოს ძირითად შემადგენლობაში მოსკოვის სპარტაკის წინააღმდეგ. Машин газети Советский спорти წერდა თბილისელთა იერიშები უფრო მწვავე იყო, სადაც განსაკუთრებით გამოირჩეოდა ახალგაზრდა მარცხენა გარემარბი მიხეილ მესხი. უკანასკნელ სახელმწიფო გამოცდას აბარებს კიდევ რამდენიმე წუთი და იგი ეკონომისტის დიპლომს მიიღებს. მანამდე კი ხელს ნუ შეუშლით დიპლომანტს და მის მიერ გავლილ სპორტულ გზას. 1960 წლის მაისი, საერთაშორისო შეხვედრა, შეფილდ უენსდეი, ინგლისი, დინამო თბილისი. არასდროს არ ავიწყდება გულ შემატკივას. ერთ-ერთი ასეთი იყო მესხის პენალტი შეფილდ უენსდეის კარში, რომელმაც გამარჯვება მოუტანა თბილისელებს. მესხის ფინტი. სწორედ ამ ფინტით გააოგნა მიხეილმა ბრაზილიის ბაიას დაცვა. სამოთხელს საბჭოთა კავშირის ნაკრები პარის ეწვია. აქ ჩანს ფეხბურთელებს გადამწყვეტი ბრძოლა მოელი. ევროპის თასის ფინალურ მატჩში ისინი იუგოსლაველ ფეხბურთელებს ხვდებიან. დაი პარკ დე ფრანსის სტადიონზე მიმდინარეობს ეს დაძაბული მწვავე ორთა ბრძოლა. ფეხბურთში მოპოვებული საბჭოთა ნაკრების ტურნე არგენტინაში. აქ ბუენოს აირეში აქამდე არცერთ ევროპულ გუნდს არ მოეგო მატჩი. და აი რივერ პლეიტის სტადიონის 120,000-იანი ტემპერამენტიანი აუდიტორიის წინაშე საბჭოთა ფეხბურთელებმა შეძლეს შეუძლებელი, დაამარცხეს არგენტინის ეროვნული ნაკრები. ეს უდიდესი სენსაცია იყო, რომელშიც გადამწყვეტი როლი ითამაშა მიხეილ მესხი.
მას რუსების კარინჩა შეარქვეს. ჩვენს ფეხბურთელებს გამოსვლა ჩილის პატარა ქალაქ არიკაში მოუხდათ. Meskhia khas populyarulia, magram qola mains aritsis tu ra nomerit itamashebs igi. Arikashi shekvadrebi ase tsarimarta, sabjeta kavshiri Yugoslavia 2-0, sabjeta kavshiri Uruguay 2-1, sabjeta kavshiri Kolumbia 4-4. Chempionatis damtavrebit agurat gamokvaqnda msopliyos idealuri nagrebis kandidatia, romelshits martskhena ftaze pirvel nomrat Mikhail Meskhi daasakheles. Missis Fortuny biografiis gvirgvili mains Tashkentis stadioni gaxta. Dges ak Tbilisis Dinamoelebi chveni kvernis saphegburto chempionatis finalur matchshi tsvel medobes Moskovis Torpedos debi. Tamashi Moskvelpa shturmit daiqo pirveli zarmadebats mati Zeimes. Magram Tbiliselebma shezles tamashshi gadadexi shetana da didi angarishi daamartses zvieri metodi. Amashi gargveuli tsvlili sheidana Tbiliselta მარცხენა გარემარბა. ამ დღეს სხვებთან ერთად სპორტის დამსახურებულმა ოსტატმა მიხეილ მესხმაც პირველად დაიმშვენა მკერდი საბჭოთა კავშირის ჩემპიონის ოქროს მედლი. ეს ქართული ფეხბურთის ჭეშმარიტი ტრიუმფი იყო. Михаил Месхи, იგი კვლავ მზადაა მომავალი ბრძოლებისათვის. მომავალზე ზრუნვა კი აქედანვეა საჭირო. ვიცი გვარზე ხდისო, ვინიც ის იქნებ, ოდა ფრთხილად დამცველებო, ასპარესზე მეორე მიხეილ მესხი გამოდის.